კერძო სახლი დიდ დიღომში. პირველ რიგში გავამახვილებ ბეზოზე ყურადღებას, რომელიც არის 600 კვადრატული მეტრი, არაჩვეულებრივი აუზი და ზეთის ხილის ხე, რომელსაც სხვათა შორის ნაყოფი აქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ნიშანია. მისაღები სივრცედან პირდაპირ შეგვიძლია გამოვიდეთ ასევე აუზთან, თუმცა ეხლა მოდით შევიდეთ სახლში. სახლი არის 340 კვადრატული მეტრი და მომწონს ის, რომ აქვს ხუთი საძინებელი. ნახეთ, აქ არის იზოლირებული სამზარეულო, ასევე დიდი ვიტრაჟით, საიდანაც ეზოში გავდივართ და ამ სამზარეულოში არის ყველაფერი აბსოლუტურად ჩაშენებული. აქეთ კი მისაღები სივრცე. მისაღები სივრცეც არ არის რაღაც ერთიანი, არის ცალკე გამოყოფილი და ზოგადად მე ვემხრობი კერძო სახლში სულ გამოყოფილ სხვადასხვა სივრცეებს. ეხლა კი გადავინაცვლოთ და ვნახოთ ფილმის ოთახი. კინოს ოთახი, რომელშიც უკვე დამონტაჟებული არის აპარატურა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სივრცეს მივიღებთ. რა თქმა უნდა, თუ არ ენდომება ახალ მფლობელს, შეუძლია, რომ ის გადააკეთოს სამუშაო ოთახად, საძინებლად და ასე შემდეგ. ეს გახლავთ სველი წერტილი და აქეთ საძინებელი ოთახი. ამ საძინებელი ოთახიდანაც გავდივართ უკანა ეზოში, მოდი ამასაც აუცილებლად გაჩვენებ. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სახლია, ბარონ დებაის ქუჩაზე მდებარეობს და რაც მთავარია, ფასიც აქვს ადეკვატური. ეხლა ამ არაჩვეულებრივი კიბით გადავინაცვლოთ მეორე სართულზე და გვაქვს ასევე ბუნებრივი განათებაც. ზოგადად სახლზე გეტყვით, რომ ყველაფერი რასაც ხედავთ არის მაღალი ხარისხით გარემონტებული. პირველ რიგში შევდივართ მთავარ საძინებელში, მასტერ ბედრუმი, ნახეთ რა ლამაზად არის მზის სხივები და წარმოიდგინეთ, როდესაც ამას გადავწევთ, როგორ შემოვა მზე. აქეთ გვაქვს საძინებელი სივრცე და შეხედეთ რა ლამაზი სველი წერტილია. რა თქმა უნდა, ნიჟა რაც გათვალისწინებულია ორ ადამიანზე, აქეთ კი საგარდერობე სივრცე. წამოდით ახლა რამდენიმე საძინებელი კიდევ ვნახოთ და იქამდე შეგახსენებთ, რომ ეს უძრავი ქონება იყიდება. მიწის ფართობი არის 600 კვადრატული მეტრი. არის ძალიან ნათელი, გემოვნებიანი სახლი, რომელიც მე მგონია, რომ ჩემი გამომწერების გემოვნებაში ნამდვილად ჯდება. ფასიც აქვს ადეკვატური. საჭიროების შემთხვევაში და ვიზიტის ჩასანიშნად აუცილებელია, რომ დაგვიკავშირდეთ პირად შეტყობინებებში. მე ვფიქრობ, რომ ეს სახლი აუცილებლად უნდა განიხილოთ. გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დროებით.